ჩვენ სფეროში და ჩვენ დარგში რა, აი ტრავმატოლოგიაში საქართველოში ძალიან მაგარი ოპერაციები კეთდება და აი ჩემზე უფროსი თაობის კოლეგები ძალიან მაგარ ოპერაციებს აკეთებენ, რაღაც აი ჩვენ ხელა თაობაც, ისე რომ აი მართლა რომ გესიამოვნება და ამაყი ხარ, რომ აი ქართველი ამას აკეთებს, მაგრამ სამწუხაროდ რა, ნუ რო არა გაქვს იმის საშუალება, ესე რომ ვთქვათ, რომ აი დიდი პიარის და მარკეტინგის, ეს ვიცით ჩვენ ლოკალურად ესე რომ ვთქვათ, ჩვენმა ანუ ან ტრავმატოლოგებმა ვიცით, რომ აი ესეთი კაი რაღაცეები საქართველოში ვაკეთებთ, ხო, და კეთდება და ნუ ეხა ეს რო ფართო საზოგადოებამ გაიგოს და რაღაცა იტალიელი რო გაიგებს და გერმანელი რო გაიგებს ამას და რაღაცა ამერიკაში რო მიაწვდენ ხმას, ჩემი აზრით უფრო მაგარი მომენტი იქნება და უფრო შეიძლება მათი კომპანიების, სამედიცინო კომპანიების მხრიდანაც გაცილებით დიდი ინტერესი წამოვიდეს.